შეიძლება თქვენი სახელი და გვარი მითხარი? ჯაბა ვაშაძე. მეწერ. წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის. ვცდილობ რომ შევიგრძნო მუსიკის შინაგანი სამყარო. ამიტომ სცენაზე გასვლის წინ ყოველთვის მჭირდება განსაკუთრებული მომზადება. მე უნდა განმარტოვდე და დაუკავშირდე იმ კომპოზიტორს, რომლის არიასაც ვასრულებ. ამ შემთხვევაში მოცარტს. დღეს მე მოცარტი დამეხმარება. გამარჯობა, ჩემო კარგო. გამარჯობათ. წარმოგვიდგინე შენი თავი. ჯაბა ვაშაძე 15 წლის. რასაკეთებ ჯაბა ვაშაძე 15 წლისავ? რას მღერი ჯაბა ვაშაძე 15 წლისავ? არიას. არიას. არიას? ჯადოსნური ფლეიტა. ჯადოსნური ფლეიტა? შანსი არ არსებობს. მიდი გენაცვალე. დაიწყო. Сит мы бьем!
მე პირდაპირ უნდა გითხრა ეს რაც ახლა შენ გააკეთე იმდენად არანორმალური მოვლენა ერთხელ უნდა უბრალოდ მინდა გთხოვო რომ ზედა ეს აი ეს გააკეთე რა გეხოცები ნამდვილესაც მე გეტყვი ჩემო ჯაბა პირდაპირ ყოველგვარი კი გენაცვალი კი ძალიან კარგია ყველა კი თუ რამე მაქვს კი შენს ნიჭიერებას კი შენს ყველაფერს ხარ საოცარი ტიპარში გარდა იმისა რომ რაღაცა სახაოცრად მღერი ხარ მულტფილმი ხარ რაღაცა საოცრება ხარ არ ვიცი მე მეუბნები ის კლასიკურ მუსიკას და ჯაბას კი გენაცვალი ტიკიკა აუ რა кай ტიკია ვიმან ვიზიტკარო ეცოთა მულტფილმი იყო მართლა